Regionul განვითარების სამინისტრო კახელ ადგილობრივ ბიზნესმენებს პროექტების დაფინანსებას სთავაზობს. კახეთის განვითარებისთვის მსოფლიო ბანკისა და საქართველოს მთავრობის მიერ გამოყოფილი 12.5 მილიონი დოლარი კონკრეტულად იმ პროექტებს მოხმარდება, რომლების მიზანიც ტურისტული ინფრასტრუქტურის გაუმჯობესება იქნება. სამინისტრო სთავაზობს ყველას თავად დაასახელონ დაფინანსების მიმართულება, მაგალითად გზის გაყვანა, დენისა და ბუნებრივი აირის მიყვანა ობიექტებამდე. თავის პროექტების წარდგენა ბიზნესმენებს ამ თვის ბოლომდე განვითარების ფონდის ვებგვერდზე შეუძლიათ. Taubari mozero, metar mebs sheknas pirobebi imisa ro ganakhortsiron investitsiebi da am shetkhovashi sakhmtsipo da soplyo banki igebs valdebulebas komunikatsiuri sakitkhebi daulagos. Chven asati praktika khonda soplyo banktan ertat sairmis kurorti ase gavaketet, kerzo investitsia igo ganakhortsilebuli. Tavrobis puli da vtkhat ase soplyo bankis ase rom imets vitovebt rom es mogtsom sashvelebas kakhets gamotavs programis meshobit uomrav adamien da vainteresot. Es proyekti mishlovania kakhetis regionis ganvitarebistvis. Tsqinvale magalitia samtavrobo da kerzo sektor sholis partnerobli urtiertobis ganvitarebis kutsi. Proyekti shesadzleblobas itleva rom regionshi agrobiznesi da turizmi ganvitardes. Das tavis tavat gulismobs upro met samushavo adgils. MDF, კახეთი წერტილი ბიზ, რომელზეც შესაძლებელია როგორც იურიდიულმა, ასევე ფიზიკურმა პირებმა აირჩიონ ის სფერო, რომელშიც სურთ ინვესტიციის განხორციელება და მონიშნონ ის კონკრეტული ინფრასტრუქტურა, რომელიც მათ ესაჭიროებათ იმისთვის, რომ დამატებითი სამუშაო ადგილების შექმნა და განახორციელონ საკუთარი ინვესტიცია კახეთის რეგიონში.